წლის საპატიო გამჩეხველის დიპლომი ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრს ალექსანდრე ხეთაგურს გაუგზავნა. ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით ენერგეტიკის მინისტრმა მოჭრილი ტყის რაოდენობით კონკურენტებს გიგი უგულავას და გოგა ხაჩიძესაც კი გაუსწრო. მიღებულ დიპლომთან დაკავშირებით ენერგეტიკის სამინისტრო კომენტარს არ აკეთებს. ეს საპატიო სიგელი გადაეცემა ხეთაგურს. ამჯერა რომ ის დაიკავებს მისი კაბინეტის ღირსეულ ადგილს. წლის საპატიო გამჩეხველის სიგელი ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა დღეს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრს ალექსანდრე ხეთაგურს გაუგზავნა. შეიძლება ქვეყანაში 4000 ჰექტარ ტყის მასივზე მოდიოდეს ერთი რეინჯერი და იმ რეინჯერს კონდეს ხელფასი 400 ლარი, ხოლო მინისტრს კონდეს 8000 ლარი. პოზირება კამერების წინ და იმის თაობაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ ბუნებას ვიცავს, ეს არის აბსურდი. ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით ენერგეტიკის მინისტრმა მოჭრილი ტყის რაოდენობით კონკურენტებს გიგი უგულავას და გოგა ხაჩიძესაც გაუსწრო. კატასტროფულად არის გაზრდილი ნებართვების, ანუ ბრძანებების გამოცემა ენერგეტიკის სამინისტროში და სპეცჭრების დანიშნა. საქართველოს მწვანეთა მოძრაობა ჩვენს ქვეყანაში შექმნილ კატასტროფულ ეკოლოგიურ ვითარებაზე საუბრობს და ტყის მასობრივ გაჩეხვას დიდი ჰესების მშენებლობას უკავშირებს. ბრძანებები არსებობს მინისტრის, რომ მას მიენიჭა უფლება გაჩეხოს გარკვეული მონაკვეთით, ან ეს არის პირწმინდა ჭრა, ეს არ არის ჭრა რაღაცა წესებით, სპეცჭრა არ მოითხოვს ჭრის წესების დაცვას. ტყეების გაჩეხვის პრობლემასთან დაკავშირებით კომენტარს არაკეთებს ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო. როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განგვიცხადეს, ბრალდებებს ისინი სერიოზულად არ აღიქვამენ.